ლარის გაუფასურება დიდი ხანია დაწყებულია, ჯერ კიდევ 20 ივნისამდე და ამის მთავარი მიზეზი იყო ის შეცდომები, რაც დაუშვა მთავრობამდე რომ ბანკმა. როგორც იქნა ეროვნული ბანკი გამოვიდა ამ მძინარე მდგომარეობიდან და მთელი ამ პერიოდის განმავლობაში იყო გაშეშებული დაკვირვების რეჟიმში და გადაწყვიტა რომ დღეს განახორციელოს ინტერვენციები და 40 მილიონ დოლარი გაყიდოს. რა თქმა უნდა ეს დადებითად ესახება ლარის დინამიკაზე.